ჩვენ ძალიან დიდი დღე გქონდა, ეს იყო მეორე ყრილობა პარტიის, ანუ პარტია სულ 3 წლის არის, მაგრამ ყველაზე კარგი ის იყო ამ ყველაფერში, რომ ტევა არ იყო სარეგისტრაციო მაგიდასთან და თავარი რაც მინდა ყველას ვუთხრა, რომ ეს არამარტო ჩვენი პარტიისთვის არის ნიშანი, რომ ძალიან მაღალია ჩვენი მოსახლეობის წურვილი ცვლილებების და ენთუზიაზმი. იმიტომ რომ როდესაც ახალი პარტია ცოტა ნერვიულობ ხალხი მოვა, არ მოვა, ასე შემდეგ თან სეზონია შაბათდილას, სეზონი არ არის, ზამთარია, ტევა არ იყოს სარეგისტრაციო მაგიდასთან წევრების და მონდომება ჩართულობის. მე მგონი ქვეყანაში განწყობა არის ძალიან სწორი, განწყობა არის მაღალი და განწყობა არის ცვლილებებისთვის, ამის თქმა მინდა პირველ რიგში. პარტიის ჩვენი სლოგანი და მთავარი ფასეულობა არის კეთილდღეობა ყველასთვის. ჩვენ ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე, მაგრამ ახლა განვამტკიცებთ კიდევ ერთხელ. და მთავარი რატო კეთილდღეობა ყველასთვის? იმიტომ რომ დღეს მე მგონი მანამ სანამ აი იმ იდეოლოგიებში ჩავალთ, მარცხნივ იქნებით, მარჯვნივ გადასახადები როგორ იქნება, უფასო რაღაც ფაღები იქნება თუ 20 ლარს გადავახტავინებთ, ასეთ საკითხებში წავალთ, ბევრად უფრო სერიოზულ თემაზე არის ეს არჩევნები და ეს არჩევნები არის იმაზე საერთოდ მართლა ესე ფიქრობ და გავავრცო. ქართველი ერი იქნება 10 წელიწადში თუ არ იქნება და არა მარტო რუსების გამო. ანუ რუსეთი, რუსული იმპერიული პოლიტიკა ამის ერთ-ერთი ნაწილი არის. მაგრამ სინამდვილეში თუ დღეს აი ადამიანს ექიმი რო დაათვალიერებს, ხო ხვდება რომ აიმე არა კარგად და უნდა ქოლესტერინი გაქვს, ესა გაქვს, ესა არ არის შენი საქმე კარგად, არ გიწერია დიდი ხანი ცხოვრება. ესეთ მდგომარეობაში ვართ ყველა მაჩვენებლის მიხედვით. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ჩვენი შეთავაზება აქ არის, რომ კეთილდღეობა, სოციალური დაცვა ყველასთვის არის ერთ-ერთი გზა, რომლითაც ჩვენ ამ ერს გადავარჩეთ. მაგრამ საკითხი დღეს ესე, 26 ოქტომბრის მერე ჩვენ გვაქვს შანსი, რომ ემიგრაცია შემცირდეს, შობადობა გაიზარდოს, ხალხს უხაროდეს დაქორწინება. არ არის სასაცილო, ანუ თუ ადამიანს არ აქვს საშუალება, რომ კონდეს საპერსპექტივა არ აქვს, არ ექნება სახს ვერ იყიდის, იცის, ხო? სამსახური დღეს აქვს, ხვალ არ აქვს. ჯანდაცვა როგორიც აქვს, აგერ უხედავთ, სოციალური დაცვა ფაქტობრივად არ აქვს. ბუნებრივი ადამიანებს 15000 ბავშვით ნაკლები იბადება წელს, ყოველ წელს, ვიდრე როდესაც მაშინ, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში. ჩვენ არ მრავლდებით ხალხნო. და ოქტომბრის შემდეგ, მე მგონი ოქტომბრის არჩევნები ამაზე უფრო არის, რომ ვიცავთ თუ არა ჩვენ ეს როგორც ასეთ. გამოსავალს როგორც თავაზობთ, რა გზა არის? ერთი გასაგებია, ხო, ყველა ოპოზიციური პარტია, მათ შორის თქვენ სიტყვით, რომ აუცილებელი პირობა ამისა არის, რომ ხელისუფლება შეიცვალოს, რომ მერე რაღაც გამოვიდეს და მერე რაღაც გავაკეთოთ და ჩვენი იდეები განვახორციელოთ. აი რა არის ეს იდეა, როდესაც ამბობთ, რომ კეთილდღეობა ყველასთვის, სოციალურ დახმარებებზე, უფრო სწორად მოდი ასე ვიტყვი, სოციალურ პოლიტიკაზე აკეთებთ აქცენტს, გვითხარით უფრო კონკრეტულად, აი რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ ხალხი ემიგრაციაში ასე მასობრივად არ გარბოდეს და ეს განსაკუთრებული ტიპის ემიგრაციაა, ხო, ეს არ არის ის, რომ ადამიანი წავიდა მხოლოდ სასწავლებლად და მოდი 2 წელიწადში და ბევრი მიდის ისე, რომ საერთოდ არ იცის დაბრუნდება თუ არა უკან და ასე შემდეგ, უცნობი საკითხები. გვითხარით აი აქ გამოსავალს სად პოულობთ, რას გთავაზობთ? კი, ბევრი ამაში, ანუ ჩვენ დასაწყები გვაქვს ელემენტარულისგან, ელემენტარული უსაფრთხოების განცდა უნდა შევქმნათ ჩვენ თანამოქალაქეებს, მათ ოჯახებს, დიდებს და პატარებს, იმისთვის რომ მათ ქონდეთ ენთუზიაზმი და პერსპექტივა და რწმენა რომ აქ დარჩნენ. უსაფრთხოების განცდა საიდან იწყება? ადამიანი დილას რომ იცმევს და გადის, თუ გადის სამსახურში, აქედან იწყება. და თუ გადის, იმან სამსახურამდე უნდა მიაღწიოს. და ქართული საგზაო ბევრ პრობლემას, აი ამ ჩვენი ყოველდღიურობიდან, ანადოლიძე, ვახოსანაე, გიორგი თარგამაძე დილას რომ გამოვიდა, ამ ყოველდღიურობიდან ვიწყებ. რა უნდა უნდა აკეთებდეს სახელმწიფო? არ უნდა დაძდევდეს ბოზბაშის და საცივის საკითხების განხილვას, რასაც აკეთებს ქართული ოცნება? უნდა ზრუნავდეს ელემენტარულ ფიზიკურ და სოციალურ უსაფრთხოებას. დღეს მე გეტყვით ერთ სფეროს. აი მოვედი ახლა, ხო? მადლობა ღმერთს, რომ მოვედი. მართლა მადლობა. რომ მოვედი. რატო? იმიტომ რომ საქართველოში გზებზე 5ჯერ მეტი ადამიანი იღუპება საშუალოდ ვიდრე ევროპაში. ყოველ წელს იღუპება გზებზე 20-10 ბავშვი. ანუ სამწუხაროდ დღესაც იყო ძალიან ძიმე შემთხვევა და მსხვერპლი.
კი, ყველგან სადაც არ გაიხედავთ, ხო? არ იქნება, არ არის დღე, რომ ჩვენ არ გავიგოთ კატასტროფული შემთხვევა. უკაცრავად ახლა ესენი რაღაცა ვარშავებს რო ეთამაშებიან. საგზაო უსაფრთხოების პოლიტიკა არის ელემენტარული ის მომსახურება, რომელიც შენ უნდა შემოგთავაზოს სახელმწიფომ. რისთვის ქირაობთ ჩვენ ამ ხალხს? რისთვის უხდით ხელფას გომელაურს, ან მამუკა მდინარაძეს, ან ღარიბაშვილს აღარ უხდით, მე მგონი მადლობა ღმერთს, არ ვიცი ვინ უხდით. საკმარისად გადავუხდით. საკმარისად. რისთვის უხდით, ხო? უსაფრთხოების ეს არის ელემენტარული უზრუნველყოფა, რაც მაგათ უნდა გააკეთოთ. მეორე საკითხი, სამსახურში უნდა წავიდეს, მაგრამ სამსახური არ არის. თუ არის, ჩვენი მოქალაქეები არიან მოწყვლადები. სამსახურის ნებისმიერი დაკარგვის მომენტი საქართველოში არის ცხოვრების გაჩერების ტოლფასი. სინამდვილეში ევროპა რო ლაპარაკობთ და რაღაც კომენტარ. ევროპა რა არის? სწორედ უსაფრთხო ცხოვრება. ევროპაში არის სამსახურის სამუშაო დაზღვევა, რომელშიც მონაწილეობს სახელმწიფო.